نداری ببر به گوچ گوچی گوچ گوچی ها پال بغبور دیا کسمی کما بیمزم نده بشه ها ویتون قسلده شنشی دیده ماشین شمی ها بری ده بشه ها پال بغبور دیا بغبور دی عادی ایسا چه ازا گیمار بهش بگذاریده اون دیلی ردیگ الیتی ردیگ اولیتی شما ما پرینده از خالی صفی شما را گرده برای سه ردیگ اولیتی استخدمی هلگون نخوام نخوام از لحسن خلالاق اینش لام دیلا شیگان گایم اگره با هس رون دا ویتوی ها بوله دیز گالانی ابا دارم سوریا ولا سیب دیوی شوله بیوان سوریا پرندی ها سی دیتی ها وو بودا با دارم او مدرو راشیز ها
ertesi de. Dasavletli tribuna, hoç. Ha. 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 Sada adri bir tane zebeş ha. Siz mi ulusani, madar evet. Tamam. Begat, ha? Sen masti da zaturi ayvel debesizden bari. Ha. Şimdi bir yere geliyor. Bir son gayri hoş. Hemen olma. Al, bir makine. Ha? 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 Ah, abi. Abiciğim. Abiciğim de şöyle. Torre Ador. Torre Ador. Torre Ador. Nerede kaldın? Mişelet!
Zevmedi bileti Homer aga. Ah, sizi yine tuvalet. Ha, ah, yine bekle. Aha. Madlut, madlut. O dişi. Kuya zıvdi dile, Homer zandı. Ara, Gurcan eli var. Ah, Gurcan eli. Diye. Diye. Zevmedi bileti Homer aga. Dayı. Erra mı kartı? İyi sev, dayı, dayı. Kumat lob titen kvar. Arab, arab. Arama, arama, beti arama, kvar arama. Kul homara gal bilet. Kesmiş tuzma ha. Tam itmeyiz na çukar bilet. Ne? Ha, bileti? Komara gal bilet. Ya bilet, iz bilet.
ხა შეიძლება რა ჩვენ ახალ გაკეთებას გა 30 დადიქმენად გიოშკარა შენ არის ხე აკიბებზე ჩამოჯდომა რომ არ შეიძლება ბეხე დღეს თვარ მოიგებე ჩვენები მე ბილეთი გაქვს ეს მის აჩვენე ბილეთი მაქვს აბა ბილეთად ხوارი შეგანს რა მე მაჩვენე ადეკიზევით მაქვს მაჩვენე მეთქი მაქვს მაჩვენე მეთქი და მოდი შეგაც ა გამომართ მომი შე არის თუ არა ეს ბილეთი? მერე შეგაიგო, ახლა გაგდილხარ და შენი ადგილი ვერ მოგიძებნია. არის თუ არა ეს ბილეთი? უნდა გამათები. არის თუ არა ეს ბილეთი? მოკალოქე. გადი. არის თუ არა ეს ბილეთი? მაში მიხვდა თბილისის დინამოელებს. ამხრებო ტელემაყურებელი ტრიბუნები გადაჭედილი. ბილეთო დარჩენილი მაყურებლები კი მყუდროდ მოეწყნენ ჩრდილოეთ ტრიბუნის უკან შემართულ გორაკებს. თამაშთანდათან უფრო მძაფრი ხდება. პირველმა წარმატებამ თბილისელებს ფრთები შეასხა. აი ახლაც ისინი მოწინააღმდეგის საჯარო მოედანზე არიან. შეიძლება დარტყმათ. ჩვენ დგევართ ფრიად აღმაშფოთებელი ფაქტის წინაშე. გაკიცხვის ღირსია ამხანა კუჩკუჩის საქციელი. ფიქტიური დეპეშით თვალის ახმევა წარმოების ხელმძღვანელებისათვის და სამსახურის მიტოვება რის გულისათვის? ფეხბურთის გულისათვის. ყველა ფერმა ამან ადვილად არ უნდა ჩაიეროს სამხანა ხუჩუჩისათვის. იგი უნდა დაისაჯოს. უნდა დაისაჯოს. ყოველგვარი მობიერების გარეშე. ხუჩის დაცხება მე არ ჩახუჩისოთი. დარბაისელი კაცი. ცოლშვილის პატრონი. ხელმძღვანელი ამხანაგი და ასეთი ამჩატება რას გავს ეს? დიახ, რას გავს? რა არის ფეხბურთი? ფეხბურთი სტადიონი თუ დაატყა იამანიძე მიიღო კალოევმა. კალოევმა გადასცა მესხს. მესხმა თავისი შესანიშნავი ფინტებით მოატყუა ერთს, მოატყუა მეორე, მოატყუა მესამე, მოატყუა მეოთხე.
ვატყვა მეხუთე მეკარე დარტყა არის. არა, ამხანაგი კუჩკუჩი უნდა დაისაჯოს. უნდა დაისაჯოს უმანურად. სამართლო გადის განაჩენის გამოსატანად. შეფედრა საბჭოთა კავშირის პირველობაზე ფეხბურთში. მოგახსენებთ გუნდის შემადგენლობას? თბილისის დინამო, ბოდიში, ამხანაგო ტელემაკურებლებო ერთი წუთი და შეიძლება რაღაც მოხდეს. აი ხედავთ, მარცხენა ფრთაზე იამანიძედან ბურთი მიიღო მესმა. იგი სწრაფად მიიწევს წინ, გაექცა ერთ დამცველს. დამცველის დასახმარებლად წამოვიდა შუა დამცველი. ბურთმა გადმოინაცვლა საჯარი მოედნის ცენტრი კალოევი. კალოევიდან მარჯვენა ფრთა, ბურთანა დათუნაშვილი გაიჭრა მეკარესთან პირისპირ. ჩქარა დაწყმა არის. ასვა ჩვენ გაგვასამართლეს, ა? თამაში თანდათან უფრო მძაფრი ხდება. არის! არის!